მე ვარ ნიკა გეთიაშვილი, ფერმერი. ჩვენი ოჯახი ფლობს სოფელ გურჯაანის ამ ტერიტორიაზე მიწებს და გვაქვს ხეხილის ბაღები გაშენებული. შესაბამისად გადავწყვეტ დაგვეფუძნებინა მეურნეობა, რომელსაც დავარქვით შაბრო. მე გახლავართ შაბროს დამფუძნებელი. ჩვენ მიმართულება არის განსხვავებული ვიდრე სხვა ფერმერების და სხვა კონკურენტების. ვცდილობთ შემოვიტანოთ განსხვავებული ჯიშები და მოვაშენოთ განსხვავებული ჯიშები, ხეხილოვანი ჯიშები. შემოგვაქვს ევროპიდან და ამერიკიდან, ასევე თურქეთიდან. ჩვენ ნუ დავიწყეთ ეს უკვე 5-6 წლის წინ და უკვე პირველი მოსავალი შეგვიძლია წელს მივიღოთ და შევიტანოთ ქართულ ბაზარზე. ქართულ ბაზარზე ჩვენი პროდუქცია გამოირჩევა განსხვავებული ფერით, გემოვნული თვისებებით, განსხვავებული პერიოდულობით. ჩვენ შეგვაქვს როგორც ადრეული ხეხილი, ასევე გვიანი, როდესაც სეზონი ნიილება, ჩვენ მაგ დროსაც გვაქვს ხილი და ვცდილობთ, რომ ჩვენი მომხმარებელი მაქსიმალურად უზრუნველვყოთ გემრიელი და პრემიუმ ხარისხის ხილით მთელი სეზონის განმავლობაში.